Sokhumis damtsvari shenobebi rkinigza porti sastumro Abkhazeti da restorani Dioskuria. Abkhazetshi gadaghebuli fotoebi Venice Biennale-ze. Andro Vekuas kompozitsia sakhelzodebit Sokhumi datsemamde sakartvelos prezidentma da pirvelma ledim daatvalires. Nakhvels kidev erti kartveli khelomnis Tamar Kvesitadzis namushevrebis gatsnobis sashvaleba mietsa. Mikheil Saakashvilma Biennale-s kartul pavilionshi Kvesitadzis khandakebebis daatvaliera da mas geniusi utsoda. Tsarmodgenili khandakebebidan ert-erti sakhelzodebit illuminatsia Batumshi justitsiis sakhlis tsin gantavsteba. Meore ki Kutaisi Parlamentis in Daideb Spinas. Venetis Ertertic, which is Papel in the Gagatabu, Mimer Tulebis, Machonebels, Cartulip Avilionis, Kemu Powers, Biennale de Sakatol, Tamar Kvesitadzes Armo Adgins, Illuminati, Temas Shekni, Lotri, and Namushevarshi, Adamianis Sahia, Gamok and Ebulitamas, Symbol Rimishmelo Box, from his Gamots Nobats, Nahuelis Armosaku, Sikhmiti, Adamo Idebuli. ეს არის ყველაზე უხეშად რო ვთქვათ დედამიწის მოდელი და ეს სუნთქვის და გულისცემის გამოხატულება. ეხლა დანარჩენი მაყურებელზე ზუსტად როგორ გაიგებს ამას, ზოგი როგორ ჯოჯოხეთს ისე იგებს, ზოგი როგორ გითხრათ ზედმეტი მაცხოვრებელს ხედავს და რაღაც ნაწილები თავისუფალია. მაგრამ ეს არის გულისცემა რაღაც ციკლი რომელიც სულ არის დედამიწაზე. აქ არის უბრალოდ ვირტუოზული ნაშრომი მისი არამხოლოდ კონცეპტუალურად, არამხოლოდ შინაარსობრივად, არამედ ტექნიკურადაც უმაღლესი პილოტაჟია ნაჩვენები ოსტატობის ყოფნა აქ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს ხელოვნების შენება ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში მესამე თარი კიდევ მეორე უკანიშნავს სოფლიო ხელოვნების სამყაროში ძალიან სერიოზულ ჩართვას. ქართული ხელოვანის დამუშევრები ხელოვნების სხვა მოყვარულებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტმა პირველ ლედითან ერთად დაათვალიერა. კვესტაძე გენიოსია, რომელმაც საქართველოს სახელი მთელ მსოფლიოში გაუთქვა. განაცხადა სააკაშვილმა გამოფენაზევე გადაწყდა, რომ ბათუმში ალის და ნინოს ავტორის კიდევ ერთი ქანდაკება დაეთმება. კვესტაძის შემოქმედებას ქართულ პარლამენტარებზე ზემოქმედებისთვისაც გამოიყენებენ. თუ რაღაცას ქმნის თანამედროვე ეპოქა და ნამდვილად იქნება ბევრი რაღაცა ბოლო წლებში, ერთ-ერთი ყველაზე ბრწყინვალე წარმომადგენელი ქართული ხელოვნების, ქართული სულის, ქართული ნიჭიერების, ეს არის თამარ კვესტაძე. და თუ კი შეიძლება თქვას ვიღაცა ცხოვრებაში, რომ არის გენიოსი, ალბათ კვესტაძე არის გენიოსი. რა თქმა უნდა, ამას ვიტყვი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მიხარია, რომ ხატროვიც უკრავენ ამას დას, თუმცა მე ვიცი, რომ როგორც კი ამას იტყვი, უამრავი ხელოვანი და ბევრი ნიჭიერი ხელოვანი კოშკი საქართველოს ზოგიერთ მათგანს შეშურდება, ზოგიერთი მათგანი გაემზადება კვესტაძის შესაჭმელად, იმიტომ რომ ქართველებს გვიყვარს ერთმანეთის შეჭმა, ერთმანეთისთან გვიყვარდა ადრე ყოველ შემთხვევაში ერთმანეთის შური, ერთმანეთთან ქიშპი. მაგრამ უნდა ვისწა ამასაც უნდა გადავეჩვიოთ. იმიტომ რომ ამ ეპოქაში ქვით ყველა ვინც რასაც შექმნის, ყველაფერს ჩვენ მივესალმებით. ჩვენი სახელმწიფო თავის მოგზარებულ რესურსებს ყველაფერს გააკეთებს, ეს ხელოვნება გავითარებს და ხელი შეუწყოთ. მე ვიცი, როგორ ჩაქოლეს კვესტაძე რამდენიმე ბოლო ნამუშევრის პროექტზე, იმ ხალხმა, ვისაც მრავალი წელი საერთო აფერა შეუქმნია და თუ ქმნიდა ძველ დროში ქმნიდა სრული ხშირ შემთხვევაში იმ სისტემაზე მორგებულ ხელოვნებას, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოში არის ბევრი სხვა ნიჭიერი ადამიანი. საქართველოში ძალიან ბევრი სხვა ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც უნდა ხელშეწყობა, ხელის გამართვა, წინ გამოწევა, სახელმწიფო და ხვიდა თანადგომა. მაგრამ ის, რასაც თამრიკო ქმნის, რაც ბათუმში დადგა შარშა გალიდანინოს სახით, რომელიც გახდა მართლა სიმბოლო ამ ქალაქის. ახლა აგვისტოში ვხვდით მეორე მისდით ძალიან საინტერესო ნამუშევარს ბათუმში. ძალიან საინტერესო ნამუშევარი იდგმება ქუთაისში, პარლამენტის შენობის წინ. მე ვფიქრობ, ეს სუნთქავი ქანდაკება ჩვენ უნდა დავდგოთ პარლამენტის შენობის შიგნით, პარლამენტარების დასანახავად. ახალი პარლამენტ შენობის შიგნით, რათა თუ კარგად მოუსმენ, ეს ხალხი რაღაცას ლაპარაკობს და პარლამენტარებს მუდმივად უნდა ესმოდეს ხალხის ჩურჩულიც კი და ეს იყოს სიმბოლო ახალი პარლამენტში და ინტერიერის ასევე, რომ ყველამ გაიგოს მუდმივად პარლამენტმა არასდროს არ დაკარგოს უნარი, რომ გაიგოს ხალხის ხმა და მთავრობა არასდროს არ დაკარგოს უნარი გაიგოს ხალხის ხმა. მე რა მინდა უბრალოდ თქვა, რომ რა თქმა უნდა თამრიკო არის ძალიან ახალგაზრდა და მნიშვნელოვანია, რომ ის არის ქალბატონი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გენიოსი იყო ისტორიაში კაცი
როცა ქალია გენიოსი, ეს ათმაგად გენიოსია, რა თქმა უნდა, უკვე თანამედროვე ეპოქის სიმბოლოა. 21 საუკუნეში საქართველო შედის ქალის ნიჭიერებთან ასევე და ვფიქრობ, ეს იქნება ჩვენი ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სიმბოლო. ქართული სახელმწიფო შენობას და სახელმწიფო ასევე ნიშნავს ხელოვნების აღორძინებას. ყველა ეპოქა წარმატებული საქართველოსი და ჩვენ მხოლოდ 20 წელია რაც ვართ დამოუკიდებელი, მაგრამ ყველა ეპოქა რამდენიმე ასეული შემდეგ იწყება ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნების შექმნას. ვენეციის პრესტიჟულ გამოფენაში კიდევ ერთი ქართველი, ანდრო ვეკუა, შვეიცარიის სახელით მონაწილეობს. Sokhumi დაცემამდე ასე ჰქვია ექსპოზიციას, რომელიც 15 შენობის მაკეტისგან შედგება. ნახეთ, როგორი უსაზღვრო ქართული ნიჭიერება, რომ ერთი ქვეყნის ფარგლებს ხდება და ხოლმე საქართველოს წარმოადგენენ ქართველი მხატვრები, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაც ახუწება ხოლმე ერთი მაგარი მხატვარი წარმოადგენს, არამედ ასევე შვეიცარიას. Да, ватла ის რომ ქართულ დაგვრეთ რომ საბჭოთა დროს პრაქტიკულად არ შემოგჭა კარგი სიმღერა სოხუმზე, აფხაზეთზე. თითქმის არ იწერებოდა ლიტერატურული ნაწარმოები აფხაზის ლიტერატურაზე. საბჭოთა კავშირის დროს აკრძალული იყო ლიმიტები დაშვებული, შეიძლება ქართულ წერლებს, კომპოზიტორებს ეწერათ. ფილიზე ძირითადად, ну ცოტა ქუთაისზე, ცოტა ბათუმზე და ვინაიდან პოლიტიკურ ყოველთვის ჩაფრენილი იყო სოხუმს და ნამდვილად არაპირებდა მის საქართველოს დათმობას, საქართველოზე ხელოვნებაც კი არ იქნებოდა საქართველოში აფხაზეთის სპეციალური გაგებული. თუმცა რა თქმა უნდა, თელი აფხაზეთის კულტურა, რომ ნახო, ეს არის თავიდან ბოლომდე ქართული კულტურა უძველესი დროიდან. და ის რომ ანდრო ვეკუა გააკეთეს, მართლა ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ ვერ შეძლეს ჩვენი ქვეყნის დამპყრობელი ხალხის მენტალიტეტი ამუშავოს აფხაზეთში, ვერანაირ განმავლობაში. და ეს არის მისთვის ყველაზე მტკივნეული, იმიტომ არის რომ ყველა მცდელობა აქეთ მიმართული. და ვერ შეძლებს ეს შენარჩუნებას დამპყრობელის, იმიტომ რაც მას ერე ყუთვის, მას არ შერჩებოდა. ეს რა თქმა უნდა ეკუთვნის საქართველოს, რა თქმა უნდა ეკუთვნის მრავალეთნიკურ ქართულ საქართველოს ხალხს. ვენეციის ბიენალე 2 წელიწადში ერთხელ ტარდება და მას უამრავი ადამიანი ესწრება. გამონაკლისი არ წლევანდელი გამოფენა ყოფილა. ვენეციაში ხელოვნების უამრავი მოყვარული შეიკრიბა, მათ შორის ქართული ხელოვნებისა და პოეზიის თაყვანისმცემლებიც. ერთ-ერთმა მათგანმა საქართველოს პრეზიდენტს პრესის ლექსი დაუკითხა. ბულცამფანო უცხოდ მარებო, ზილფო კლავებო, მომიგონემ ზისა დარებო, ტრალსთან არგისი, დამდაგისი, მეხმედან მხცველა, ჰელსა პროლეპსა, უტოლეპსა, შესამქობა, დამამ ზარებო, ორნი, სტოლნი, სტორნი.